ვინც ახალ სამსახურს ეძებთ და ვინც მზად ხართ სიახლისთვის, ეს ვიდეო თქვენთვის. მე გასწავლით ამ ვიდეოთი ტექნიკას, სადაც ახალ სამსახურს დაიწყებთ, ოღონდ თქვენთვის საოცნებო სამსახურს. და ამასთანავე ნუ დაგავიწყდებათ ის ფაქტორი, რომ თქვენთვის საყვარელი საქმის კეთება ნიშნავს იმას, რომ თქვენ ამ სამყაროში თქვენი კარმული ვალდებულება გამოასწორეთ და უბრალოდ ძალიან საინტერესო ასპექტებში გადადიხართ. ეს არის 21 დღიანი პრაქტიკა და უნდა მოამზადოთ 21 ცალი პატარა ფურცელი. 21 დღის განმავლობაში ყოველდღიურად ფურცელზე წერთ რა სამსახურის დაწყება გსურთ, როგორია ეს სამსახური, როგორ გრძნობთ ამ სამსახურში თავს და კონკრეტულად დეტალიზაცია უნდა მოახდინოთ ამ ყველაფრის. რასაც დაწერთ, კალამი აუცილებლად უნდა იყოს წითელი ფერის, რადგან წითელ ფერს მეტად უფრო წარმატების და იღბალის მოზიდვა შეუძლია, ოღონდ უფრო მარტივ დროში, ვიდრე სხვა ფერის კალმები. 21 დღის განმავლობაში ყოველდღიურად ერთი და იგივე დროს დაწერთ ამ თქვენს ფიქრებს და 21 დღის შემდეგ, უკვე 22 დღეს აღარ დაწერთ, ამ ყველა ფურცელს შეინახავთ და ზუსტად ერთი თვის თავზე თქვენ დაიწყებთ თქვენი ოცნების სამსახურს. მადლობა ყურადღებისთვის. ამ ფურცლებს გაშვებით და წვავთ, ოღონდ როცა უკვე ეს სურვილი აგისრულდებათ შემდეგ. სად ინახავთ? იქ, სადაც თქვენ გაგიხარდებათ, სადაც ვერავის ხელი ვერ მიუწვდება..